მოგესალმებით, სტუდია რე და კოალიცია არჩევნის თავისუფლებისათვის წარმოგიდგენ საარჩევნო ტელედებატს. Ეს ტელედებატი მზადდება მაყურებელო თქვენთვის, რათა თქვენ იყოთ უფრო ინფორმირებული და 1 ოქტომბერს გააკეთოთ სწორე არჩევანი. Am proiectis finansului mkharda cera gana khorciela Amerikis saertashoriso sistemebis fondma IFS-ma da Amerikis shertebuli shtatebis saertashoriso dakhmarebis saagentom USAID-ma. Teledebatebis tsiklshi monatsileobis misagebat chven moviqviet ertiani natsionaluri mozdraoba, kristianul demokratiuli mozdraoba, koalitsia kartuli otsneba da sakartvelos leiboristuli partia. Სამწუხაროდ დღევანდელ ტელედებატში მონაწილეობას არიღებენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და ეს არის ჩვენთვის ძალიან სამწუხარო. Თვითონ ამ ფაქტში მე ვფიქრობ, ჩანს მათი დამოკიდებულება როგორც ორგანიზატორ, ამ გადაცემის ორგანიზატორ არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ, ისე საერთაშორისო ფონდის მიმართ. Ჩვენთან არიან სტუმრად საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლები და მე მათ რიგითობის მიხედვით გაგაცნობთ. Pata Gibladze, საქართველოს ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენელი. Georgi Volski, კოალიცია ქართული ოცნება. Და Georgi Rukhadze, ქრისტიანულ დემოკრატიული მოძრაობა. Რომ ასევე ჩვენთან სტუდიაში მოწვეული არის ექსპერტი, პოლიტოლოგი ირაკლი მჭედლიშვილი, რომელიც დაგისვავთ თქვენ კითხვებს და შემდეგ გადაცემის ბოლოს შეაჯამებს. Როგორც მოგახსენეთ, დღევანდელი ტელედებატი არის თემატური, იგი ეხება საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებს. Ამისთვის ჩვენ სტუმრებს პირველ კითხვას დაუცვებთ ზოგადად და სტუმრებს ექნებათ 3 წუთი, რათა გვიპასუხონ, როგორია მათი პლატფორმა ამ მიმართულებით. Კერძოდ, ბატონო პაატა, თქვენგან დავიწყოთ და კითხვას აქვს ასეთი ფორმულირება. Თქვენი პარტიის აზრით, რა ძირითად მიზნებს, ამოცანებს უნდა ემსახუროს ქვეყნის საგარეო პოლიტიკა? დიდი მადლობა მოწვევისთვის, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვინაიდან ეს საზოგადოების განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული პარტიის პროგრამული საკითხების მოსმენა, თუმცა სამწუხაროა მეაგერ უკვე მეორეჯერ ვარ ადრე სოფლის მეურნეობის საკითხებთან დაკავშირებით ვიყავი და მაშინაც უარი თქვა ნაციონალური მოძრაობამ. Ეტყობა ისინი მხოლოდ ამ ლოზუნგებით შემოიფარგლებიან, გავიხსენოთ იქ მილიონი სამუშაო ადგილი, გავიხსენოთ იქ საქართველოს სიღარების გარეშე და ასევე გავიხსენოთ სააკაშვილის ცნობილი განმეთქვა, როდესაც პირველი საპრეზიდენტო არჩევნების დროს იგი საუბრობდა იმაზე, რომ თუ ვერ დაიბრუნებდა ძირძველ ტერიტორიებს, რომელიც რუსეთის მიერ არის ოკუპირებული, ამ შემთხვევაში იგი აღარ იყრიდა კენს ხელმეორედ პრეზიდენტის პოსტზე. Თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ არათუ დაიბრუნა ტერიტორიები და ეს პირდაპირ ეხება საგარეო პოლიტიკას, არამედ ამ ადამიანმა მოახერხა იმდენი და გააკეთა ისეთი სახის პროვოკაციები და იმხელა შეცდომები დაუშვა საგარეო პოლიტიკაში, რომ 20% საქართველოს ტერიტორიებისა არის რუსეთის მიერ ოკუპირებული, აგერ 40 კილომეტრში დგანან რუსული ჯარები, ისევე როგორც ჩააბარა კოდორის ხეობა და მიმინდა საზოგადოებას გავახსენო მისი ვაშკაცური ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, საქციელი, როდესაც გორში თვითმფრინავის გამოჩენისას მოდიში და ცხვირით მოხნა იქ ასფალტი და ზემოდან 10 დაცვის თანამშრომელი აწვა თავზე და როგორ მიატოვა საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ყველას კარგად ახსოვს. Სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ მიგვაჩნია, რომ დღეს განვითარებულ მსოფლიოში განვითარებულ მოვლენებში, როდესაც აფეთქებას პირას არის ფაქტიურად ახმო აღმოსავლეთი, თუ ნახავთ რა მდგომარეობა შექმნილი სირიაში, ამავე დროს როგორც თავაზობს დღევანდელი პრეზიდენტი ამერიკელებს ირანზე დასარტყმელად ვთქვათ საქართველოს ტერიტორიას, აქ სამხედრო ბაზების სახით, ამავე დროს თუ გავითვალისწინებთ რუსეთის ინტერესებს, ბუნებრივია ახლო აღმოსავლეთისათვის საქართველოს სჭირდება ძალიან დაბალანსებული პოლიტიკის წარმოება, ამავე დროს სჭირდება ყველა მეზობელთან კეთილ მეზობლური ურთიერთობის წარმოება, ვინაიდან ამის გარეშე ჩვენ უბრალოდ ვერ გადავრჩებით.
თან თუ გადავხედავთ ჩვენ შესაძლებლობებს, რომ იგივე თურქეთთან, იგივე რუსებთან, იგივე აზერბაიჯანთან თუ სომხეთთან, ჩვენ იმ ხრიდან რაღაც კუნთებზე ყურებას აზრი არ აქვს, ვინაიდან ეს ბუნებრივია, არ გაამარჯვებინებს ჩვენ ქვეყანას, აქედან გამომდინარე ჩვენ მიგვაჩნია, რომ ლეიბორისტულ პარტიის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ჩვენ უარს ვიტყვით ყველა სამხედრო ბლოკში გაწევრიანებაზე. Da, amas a fixat leiboristului partia. Rogurts, NATO stan mimartebași, ASV ruset stan mimartebași. Atiți am îngăpti. Da, akedan gavundinar, da, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქართული სახელმწიფოს გადარჩენა, ჩვენი ერის გადარჩენა არის ყოველგვარი სამხედრო ბლოკების გარეშე. Თუმცა ჩვენ ვაფიქსირებთ იმას, რომ ყველა ქვეყანასთან, მათ შორის რუსეთთან, მათ შორის რუსეთთან, აზერბაიჯანთან, სომხეთთან, თურქეთთან უნდა ქონდეს კეთილმეზობლური ურთიერთობები, უნდა ქონდეს სავაჭრო ურთიერთობები და ლეიბორისტული პარტიის მოსვლის შემთხვევაში ჩვენ პირდებით მოსახლეობას, რომ აღდგება რუსეთთან ურთიერთობები და დიალოგის გზით დაბრუნდება ჩვენი ძირძველი ტერიტორიები და უბრუნდება საქართველოს. ბატონო გიორგი, გიორგი ვოლსკის ვთხოვთ თქვას კოალიციის პლატფორმა. Nu, ძირითადი თემა რაც წარმოიშვა, ეს არის ეროვნული უსაფრთხოების საკითხი. Წარმოიშვა, არ ვწდები ამ სიტყვით, იმიტომ რომ როდესანამ დავდებდით ჩვენ კონკრეტულად კონცეფციას, საგარეო ურთიერთობათა კონცეფციას, რომელსაც უკვე პროგრამაში საკმაო ადგილი დაეთმო, ჩვენ ჯერ კიდევ ოქტომბრიდან დავიწყეთ არამარტო საზოგადოებრივი აზრის, არამედ ყველა იმ არასამთავრობო ორგანიზაციის მოსაზრებების და საექსპერტო აზრის შესწავლა, რომელიც არ ეხებოდა მარტო საგარეო ურთიერთობებს. Იყო საუბარი სოციალურ თემებზე, ეკონომიკურ თემებზე და აი ამ პროფილურ ორგანიზაციებიდან ორგანიზაციებს დაუსვით სწორედ ეგ კითხვა, როგორი უნდა ქონდეს სახელმწიფოს საგარეო ურთიერთობათა პლატფორმა. შევჯერდით იმაზე, რომ მთავარი პრიორიტეტული ამოცანა არის ეროვნული უსაფრთხოების უზრუნველყოფა და ეს არ გამოიხატება მხოლოდ ქვეყნებთან ურთიერთობის თემაზე. აქ სერიოზული კომპონენტები ახასიათებს შიდა მდგომარეობას საქართველოში, მაგრამ შევჯერდით იმასაც, რომ შიდა მდგომარეობა, სოციალური, ეკონომიკური მდგომარეობა, პოლიტიკური ურთიერთობები მნიშვნელოვან წილად არის დამოკიდებული იმაზე, თუ როგორია დამოკიდებულება, საერთაშორისო დამოკიდებულება საქართველოს მიმართ. სწორედ აი ამას, აი ამ მიდგომას დაემყარა ჩვენი პლატფორმაც. ანუ პირველი, რაც აღინიშნება პროგრამის პირველ პუნქტში, საგარეო ურთიერთობათა პლატფორმა, საგარეო ურთიერთობათა პოლიტიკა დამყარებული იქნება შიდა ინტერესები და შიდა ინტერესებზე და შიდა პრობლემათა მოგვარების თემაზე, თემებზე იქნება ორიენტირებული. პირველ რიგში ეს არის თემა, რომელიც ესოდენ საკამათოც გახდა მათ შორის პოლიტიკურ პარტიებსა და გაერთიანებებს შორის. ეს არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ჩვენ გვაჩვენება, რომ აი ამ ლოზუნგით, რასაც ევროატლანტიკური ინტეგრაცია ქვია და ევროპული ინტეგრაცია ქვია, ხელისუფლება ხშირ შემთხვევაში სპეკულირებს და რეალურად მას ინტეგრაციის პროცესთან აკავშირებს მხოლოდ ის, რომ ჩვენი ბიჭები ავღანეთში ასრულებენ საერთაშორისო თავის ვალდებულებას და ვალდებულებას თავისი ქვეყნის წინაშე. ჩვენ ფიქრობთ, რომ საერთაშორისო ვალდებულებებში მონაწილეობა ქვეყნისთვის, ვისაც პრეტენზია აქვს, რომ განავითაროს საერთაშორისო ურთიერთობები იმ დონეზე, რაზედაც ჩვენ განცხადებული გვაქვს, აუცილებელია მიიღო მონაწილეობა საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფაში. მაგრამ ხელისუფლებას ეს ყველაფერი წარმოდგენილი აქვს, როგორც ნაცვალგებითი პრინციპი. აი ეს ნაცვალგებობა უნდა მოისპოს და რეალურად ევროინტეგრაციის და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე ჩვენ უნდა უზრუნველყოთ იმ პრინციპების დაცვა, რასაც ჰქვია ფასეულობების გაზიარება იმ ქვეყნებისა, რომელიც ამ სტრუქტურებში არიან გაერთიანებული. დიდი მადლობა. გიორგი რუხაძე, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა. გთხოვთ ბატონო გიორგი. მოგესალმებით ბატონო მამუკა, უმრავლესი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ტელემაყურებელს. პირდაპირ საქმეზე გადავალ.
Cristian Democratul Moderovas, cu acus erti mizani. Israel s-a cartat cu ceamul calibdes, erti anzlier, usaptho, democratul de economic urat, cargat ganui tarbu. Echnat, s-a dat ce s-a zile velikneva, s-a covoltau ca etil dreobis mihceva, s-a dat sadomiani, ichoreps, ichromeps, echneva magali harischis, jandacua de ganatuleva, dar odisat, handaz mulasax mihceva, smas echneva sașuvalevaru, misitul lui Ligeru Natikov tapase. Echnat, mizani. Și s-a vomisat, achedan gaum dinari, s-a gareutu, s-a și nou politicis. Ყველა პრიორიტეტი ამ მიზნიდან გამომდინარე ყალიბდება. Თუ გადავალთ პრიორიტეტებზე, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ მიზნის მიღწევის ყველაზე ღირსეული და ყველაზე ეფექტური გზა არის საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია. Და აქედან გამომდინარე, ნომერი პირველი საგარეო პრიორიტეტი, რომელიც ჩვენ გვექნება, ეს იქნება საქართველოს ინტეგრაცია ევროკავშირში და საქართველოს ინტეგრაცია ნატოში. Თუმცა აქ აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ინტეგრაციის პროცესი, რომელიც უკვე კარგა ხანს გაგრძელდა და კიდევ კარგა ხანს გაგრძელდება, თვითონ პროცესი უნდა იყოს მაქსიმალურად მომგებიანი საქართველოსთვის და ისე უნდა მოხდეს ყველაფერი, რომ მაქსიმალურად მოხდეს საქართველოს ეროვნული ინტერესების გათვალისწინება პროცესის შემთხვევაში და მდგომარეობაში და ასევე საქართველოს შეინარჩუნოს იდენტობა და ტრადიციული მემკვიდრეობა. Მეორე მთავარი საგარეო პრიორიტეტი ჩვენი არის ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობის შენარჩუნება და განვითარება, ლაპარაკი ამერიკის შეერთებულ შტატებზე და ევროკავშირის ქვეყნებზე, განსაკუთრებით იმ ევროკავშირის ქვეყნებზე, რომლებიც განსაკუთრებულად მეგობრულად არიან საქართველოსადმი დამოკიდებული, აღარ ჩამოთვლი ამ ქვეყნებს, თუმცა აუცილებელია, რომ საქართველო მეძებოს ახალი პარტნიორები, განსაკუთრებით აზიაში, და ჩვენი აზრით ჩინეთი, იაპონია, სამხრეთ კორეა, იგივე ინდოეთი, იქნება საქართველოს ახალი პარტნიორები აზიის რეგიონში და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ეს არის მსოფლიო ბაზრის ნახევარზე მეტი, ეს არის უდიდესი საინვესტიციო ძალა, რაც დღეს ასე ძალიან ჭირდება საქართველოს. Შემდეგი პრიორიტეტია საქართველოს როგორც კავკასიის ცენტრის განვითარება. ტრადიციულად საქართველო ყოველთვის იყო კავკასიის ცენტრი და დღეს, როცა კავკასიის რესპუბლიკებს შორის არ არის მაინდამაინც ასე ვთქვათ კარგი ურთიერთობა ერთმანეთთან, საქართველოს შეუძლია ერთგვარი შემაკავშირებლის როლი ითამაშოს აქ. საქართველო უნდა გახდეს ასე ვთქვათ სტაბილურობის გარანტი რეგიონში და მეტიც ერთგვარი დამაკავშირებელი ხიდი სამხრეთ კავკასიასა და ევროკავშირს შორის. Როცა დამაკავშირებელ ხიდზე ვაპარაკობთ, საქართველო უკვე არის ერთგვარი დამაკავშირებელი ხიდი ევროპასა და აზიას შორის, მე ვსაუბრობ ენერგო სატრანზიტო დერეფანზე. Და ეს ფუნქცია ბოლომდე უნდა განავითაროს საქართველომ. ქრისტიან დემოკრატები ძალიან ხშირად ვსაუბრობთ სამართლიან ტარიფებზე და ეს სწორედ ამაზეა დაფუძნებული, რომ საქართველომ ბოლომდე უნდა განავითაროს ენერგო, როგორც ენერგო ტრანზიტის დერეფნის ფუნქცია. Და ბოლოს რამდენიმე სიტყვა ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე, რომ არ თქვა, არ შეიძლება. ბატონო გიორგი, უნდა შეგაწყვეტინოთ და ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე აუცილებლად გვაქვს ჩვენ მომზადებული კითხვა. Ახლა გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე, მეორე კითხვაზე. ბატონო პაატა, ისევ თქვენგან დავიწყოთ და გთხოვთ უფრო კონკრეტულად გვიპასუხოთ, ესე იგი, რა არის თქვენი პარტიის საგარეო პოლიტიკის ძირითადი პრიორიტეტები? Საგარეო პრიორიტეტები, მე ვთქვი, როდესაც პირველად გამოვედი და მომეცა საშუალება, ის ყველა არამარტო, რა თქმა უნდა, ამიერკავკასიის ქვეყნებთან, როგორც არის სომხეთი და აზერბაიჯანი და ჩვენს უახლოეს მეზობელთან თურქეთთან, ისევე როგორც რუსეთთან, არამედ მთლიანად ჩვენ, რა თქმა უნდა, პარტნიორებთან ერთად, ევროპის ქვეყნებთან, ისევე როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მაგრამ ეს არ უნდა ხდებოდეს ჩვენი ქვეყნის ინტერესების ხარჯზე, ჩვენი ტერიტორიების ხარჯზე, ჩვენი, ვთქვათ, იქ სარწმუნოებრივი თუ სარწმუნოების თუ ტერიტორიების დათმობის ხარჯზე. უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ჩვენ ქონდეს ეროვნული სახელმწიფო, ეროვნული სოციალური სახელმწიფო და აქედან გამომდინარე შემდეგ ყველა ჩვენმა მეზობელმა პატივი უნდა სცეს ამ ქართველი ხალხის გადაწყვეტილებას. და მე ვთქვი კიდევაც და ვიმეორებ, ეს რა თქმა უნდა პარტიის პოლიტიკაა, რომ თუ ჩვენ აი ეს მყარად არ უთხარით ჩვენს ამჟამად საომარ მდგომარეობაში მყოფ ქვეყანას,
რომ აქ არც ერთი ქვეყნის ბაზები არ იქნება, ამ შემთხვევაში გამორიცხულია, რომ ჩვენ დავიბრუნოთ რუსეთის მიერ დაკავებული ტერიტორიები, ოკუპირებული ტერიტორიები და ეს დე ფაქტო მდგომარეობა გაგრძელდეს. Ისევე როგორც ჩვენ ხედავთ, რომ ფაქტიურად დე იურეც არის განხორციელებული იქ, რუსეთმა აღიარა კი ორმა სამმა ქვეყანამ აღიარა, მაგრამ ფაქტიურად აღიარება მოღებულია და უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ რუსეთმა იგივე უკან წაიღოს მის მიერ ასე რომ ვთქვათ ამ ჯუჯა სახელმწიფოების აღიარება. Ბატონო გიორგი, თქვენს გეძლევათ წუთნახევარი პრიორიტეტების განსასაზღვრად? Ვისაუბრეთ უკვე ევროატლანტიკური ინტეგრაციის თემაზე, ევროპული ინტეგრაციის თემაზე, კონკრეტულად აღმოსავლეთ პარტნიორობის ევროპული პროგრამა არის ყოველ მხრივ, ყველა მიმართულებით მისაღები. სამწუხაროა, საზოგადოებაში ეს მიმართულება ხელისუფლების მიერ რაღაც გაიგივებულია პასპორტების აღებასთან და საზღვარგარეთ მოგზაურობასთან საქართველოს მოქალაქეებისათვის, სადაც მილიონ ნახევარი ადამიანის სიღარიბის ზღვარს ქვემო ცხოვრობს. Ეს არის სერიოზული პროგრამა, რომელსაც გაცილებით მეტ ყურადღებას დაუთმობთ, ვიდრე საერთოდ როდისმე ეთმობოდა საქართველოში. ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ჩვენ მთავარ პარტნიორთან ურთიერთობები რასაკვირველია ქარტის საფუძველზე იქნება აღებული, მაგრამ ფიქრობთ, ეს ქარტია სერიოზულ გაფართოებას მოითხოვს და ხელისუფლების მიერ დახატული ასეთი სურათი, რომ ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე შედივართ ჩვენი საქონლით, ეს ამბავი და საერთოდ ეს ტყუილების კასკადი უნდა დამთავრდეს. აქ სერიოზულ პარტნიორობაზე ალაპარაკი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების და საერთაშორისო დახმარებით, მათ შორის სერიოზული ქვეყნების დახმარებით, ვინც ამაში დაინტერესებულია, შედგეს დიალოგი რუსეთთან. Dialogi ისეთი, რომელიც იქნება დამყარებული პრაგმატიზმზე და არა ამ აგრესიულ რიტორიკაზე და რაღაც დროშების ფრიალზე, რომელსაც არავითარი საფუძველი სამწუხაროდ არ გააჩნია, რასაც ხელისუფლება ყოველ დღე სჩადის. Მადლობთ, ბატონი გიორგი რუხაძე. გთხოვთ. Მე უკვე ვისაუბრე რაღაცა დოზით პრიორიტეტებზე და გავაგრძელებ ამ ჩემს საუბარს. Როგორც თქვით, ევროატლანტიკური ინტეგრაცია არის ნომერი პირველი პრიორიტეტი. Strategiile partenerilor, da, ახალი პარტნიორების მოძიება შემდეგი პრიორიტეტი, საქართველო როგორც კავკასიის ცენტრი კიდევ ერთი პრიორიტეტი და კავკასია როგორც ენერგოდერეფანი ევროპასა და აზიას შორის და როგორც გითხარით რუსეთთან ურთიერთობის თვალსაზრისით ჩვენ საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებში ყოველთვის იყო რუსეთთან ურთიერთობის აღდგენა და ნორმალიზაცია, თუმცა აქ ჩვენ გვაქვს ჩვენი წითელი ხაზები და ჩვენი წითელი ხაზია საქართველოს სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. Veranairi შეთანხმება ვერ მიიღწევა აი ამ პრინციპის დარღვევით ან შელახვით. Მეორე მხრივ, ჩვენ ყველა ვხედავთ, რომ რუსეთის ფედერაციას ამ შემთხვევაში კრემლსაც აქვს თავისი წითელი ხაზი, რომელიც არის რეგიონში ძალაუფლების არმიტოვება და გაძლიერება. აი ამ ორ წითელ ხაზს შორის ჩვენი აზრით არსებობს საკმაოდ დიდი სივრცე იმისათვის, რომ ორმა ქვეყანამ დაილაპარაკოს ისეთ საკითხებზე, სადაც მათ აქვს საერთო ინტერესები და არა ისეთ საკითხებზე, სადაც მათი ინტერესები ერთმანეთისგან განსხვავდება. ამის კონკრეტული მაგალითი იყო მაგალითად ის, რომ საქართველომ და რუსეთმა ფაქტობრივად მოახერხა მოლაპარაკება იმაზე, რომ დღეს რუსეთი არის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრი. Და მე დარწმუნებული ვარ, ეს იქნება ჩრდილო კავკასიის საკითხი თუ სხვა საკითხები, აქ საქართველოსა და რუსეთსა ზუსტად შეუძლიათ ერთობლივად მუშაობა და ერთიანი პოზიციის შეჯერება. დიდი მადლობა. Ახლა გადავდივართ ჩვენ მეორე ეტაპზე გადაცემის. მანამდე გვექნება ჭრა, სარეკლამო ჭრაზე გავალთ ჩვენ და დავბრუნდებით 5 წუთში. Ახლა ჩვენ გადავდივართ ჩვენი გადაცემის მეორე ეტაპზე. ჩვენი სტუმარი ექსპერტი ირაკლი მჭედლიშვილი, ჩვენს მოწვეულ პარტიის წარმომადგენლებს დაუსმევს კითხვას. ბატონო ირაკლი, გთხოვთ. მადლობა. დღევანდელ საქართველოს პოლიტიკაში არსებობს ბევრი მნიშვნელოვანი გამოწვევა. ნაწილი თქვენ უკვე ჩამოთვალეთ. ეს არის ავღანეთში სამშვიდობო ოპერაცია, ეს არის კავკასიასთან დაკავშირებული
politica romelis auzileblat unda gamoimushaos kveqanam aseve tken axsenet akhlo aghmosavletshi mimdinare protsesebi tumtsa ari ori mishnolovani tema es aris dasavletis da rusets tema romelis ar ari ase advilat gansasazghuli kveqnistvis ertis khriv dasavleti magrit nato sakhit izakhis rom nato unda gapartodes ruseti qelanairat ecinaamdegeba am proces amito me minda upro specifiur upro konkretuli kitqvebi dagisvat rogorc dasavletan ise rusetan dakavshirebt დავიწყებ რუსეთით ორი საკითხი. Ერთი ოკუპირებულ ტერიტორიებთან, ნაწილობრივ თქვენ უკვე ახსენეთ ამის შესახებ, ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართება და მეორე მხრივ რუსული კაპიტალის შემოსვლა ქართულ სტრატეგიულ ეკონომიკის ქართულ სტრატეგიულ სეგმენტებში. ესე იგი, რას შეინარჩუნებდით არსებულ კურს tu შეცვლიდით რამეს, კერძოდ, დღეს ქართული საქართველოს მთავრობა ამბობს, რომ ის არ ცნობს ოკუპირებულ ტერიტორიებს და მომხრეა არ ცნობის პოლიტიკის, რომელსაც საერთაშორისო დემოკრატიული საერთაშორისო თანამეგობრობა ეწევა. Მაგრამ მეორე მხრივ ხედავთ, რომ კარები აბსოლუტურად გახსნილია რუსული კაპიტალისტვის საქართველოში და ის შემოდის საკმაოდ ინტენსიურად მთელი ენერგეტიკის სექტორი, ამაზე ბევრი ლაპარაკია ჩვენს მედიაში. შეინარჩუნებდით იგივე კურს თუ რა, შეცვლიდით რამეს თუ შეიძლება? Ბატონო პაატა, თქვენი თუნა დავიწყოთ. Ძალიან საინტერესო ორი კითხვა იყო. Ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ იმ რუსული კაპიტალის შემოდინებასთან დაკავშირებით, რომელსაც ესე ინტენსიურად ახორციელებს დღევანდელი დე ფაქტო ხელისუფლება. Სააკაშვილი სიტყვით ძალიან ბევრს ლანძღავს რუსეთს და გეგონება, რომ მართლა მისი ხალამოღებული მტერია, მაგრამ ფაქტიურად თუმცა მის მიერ გატარებული პოლიტიკის შედეგად ყველა სტრატეგიული ობიექტი, რომელიც საქართველოს გააჩნია, გარდა ჯერჯერობით რკინიგზისა, ჩაიგდო რუსეთის სახელმწიფომ და მოდი ესე ვთქვა, გაზპრომის უკან, სწორად, ანუ კერძო კომპანიების უკან დგას რუსეთის სახელმწიფო, იმიტომ რომ 100% მფლობელი არის ფაქტიურად რუსეთი. ისევე როგორც ვთქვა, აი ნახოთ მადნეული ოქროსა და გადამამუშავებელი საწარმო, ხო, სადაც გენერალთან ერთად, რომელიც პირდაპირ არის კრემლთან დაკავშირებული, მისი ბიძა ალასანია ფლობს გარკვეულ აქტივებს და იქ ნაყოფიას მეშვეობით მილიონებს შოულობენ. Ისევე როგორც აგერ თელასის მომენტი გავიხსენოთ, როდესაც ლეიბორისტული პარტიის ბრძოლის შედეგად დენის ტარიფი რეგიონებს 7 თეთრად მიეწოდებოდა და თბილისში 11 თეთრი იყო, დღეს სააკაშვილი რუსებთან ერთად, ესე იგი, ყულიფავს, თუ შეიძლება ასე ვითქვას, და არაადეკვატური. Ამიტომ, ესე იგი, და სხვა სტრატეგიული ობიექტები, ნახეთ, იგივე თვილ გაზს აკონტროლებს რუსეთი, ენერგო ობიექტები მთლიანად ცემული იქნა. ამიტომ ჩვენი ხელისუფლებას მოსულ შემთხვევაში, ის რაც არის აპრობირებული ძალიან ბევრ ქვეყანაში, მოხდება ამ სტრატეგიული ობიექტების და კანონი იქნება მიღებული შესაბამისად ქვეყანაში და დაბრუნება საქართველოს სახელმწიფოს საკუთრებაში. თელასი იქნება ეს, ოქროს მადანი იქნება თუ სხვა ნებისმიერი სტრატეგიული სიმდიდრე, ვინაიდან ეს ამ ხელისუფლების მიერ იქნა განიავებული, რა თქმა უნდა, შეიძლება სხვა საკითხებზეც მოხდეს იქ დალაპარაკება, ვთქვა, იქ დაბრუნების თაობაზე რაღაც ფინანსურად დაკავშირებული, მაგრამ ამ ფინანსების ამოღებაც მოხდება სააკაშვილის კისრიდან, მისი ბიძის კისრიდან, ბეჟუაშვილების, კეზერაშვილის, მერაბიშვილის, იმ ადამიანების კისრიდან, რომელიც საქართველოს მოსახლეობის ხარჯზე მილიარდები იშოვეს. Მადლობთ. ბატონო გიორგი. კავკასიური სტაბილურობის თემა არის ის თემა, რომელიც ხელს შეუწყობს ეკონომიკურად საინტერესო რეგიონის წარმოშობას და გეოპოლიტიკური რესურსების სრულად გამოყენებას. გეოგრაფიული რესურსების გამოყენებაც სამფხედელობაში. Რუსულ კაპიტალთან დაკავშირებით საკმაოდ რთული თემაა. Ალბათ ყველაფერი უნდა გადაწყდეს ბიზნეს ინტერესებიდან გამომდინარე და საქართველოს ეროვნული უსაფრთხოებიდან გამომდინარე. მთავარი საკითხი არის მოლაპარაკების მაგიდამდე მისვლა და როგორც პირველი კითხვის დროს პასუხში აღვნიშნე ეროვნული უსაფრთხოების თემა. რაც შეეხება ოკუპირებულ ტერიტორიების თემას, აქაც ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული პრიორიტეტები რასაკვირველია, მაგრამ მთავარი საკითხი იქნება მოლაპარაკების პროცესის განახლება, ეროვნული უსაფრთხოებისთვის სათანადო გარემოს შექმნა და მხოლოდ ამის შემდეგ დაგეგმა იმ ნაბიჯების, რასაც ეკონომიკური ურთიერთობების გაფართოება ჰქვია, თუნდაც იგივე რუსეთთან.
რაც შეეხება თემას, რომელიც თქვენ წამოჭერით, საერთოდ ეხლა არსებულ მდგომარეობაზე, კაპიტალთან დაკავშირებით, ბიზნესთან დაკავშირებით, ფიქრობთ, ეს გარკვეული დოზით უნდა დავტოვოთ ინფორმატის მიღმა, რასაც პოლიტიკა ქვია. Თუმცა სამწუხაროა, რომ ხელისუფლება სწორედ ამ გზით წავიდა. Გაყიდვა ეკონომიკური რესურსების და პოლიტიკური ინტერესების ჩაბარება რუსეთისათვის. Მადლობთ. ბატონო გიორგი. Დავიწყებ რუსული კაპიტალით საქართველოში. ჩვენი აზრით ძალიან კარგად უნდა განსაზღვროთ, რა არის რუსული კაპიტალი და რა არის კრემლის კაპიტალი. Da, ამ შემთხვევაში ჩვენ ქრისტიან დემოკრატები ვემხრობით იმ იდეას, რომ საქართველო უნდა იყოს გახსნილი ქვეყანა კაპიტალისტვის, მაგრამ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ და მივადენოთ თვალყური, თუ საიდან მოედინება ეს კაპიტალი. Ეს არის ჩვეულებრივი კომერციული კომპანია თუ კრემლისადმი დაქვემდებარებული, მაგალითად გასპრომი. Მეორე მხრივ აუცილებელია, რომ აქ, როდესაც სტრატეგიულ ინტერესებზე ვლაპარაკობ და სტრატეგიულ ობიექტებზე, მაქსიმალურად ასე ვთქვათ, დავადგინოთ თუ რა არის საქართველოს სტრატეგიული ობიექტი და რისი გაყიდვა შეიძლება და რისი გაყიდვა არ შეიძლება. Რაც შეეხება ტერიტორიულ მთლიანობას და ოკუპირებულ ტერიტორიებს, ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ბუნებრივია გაგვაჩნია ჩვენი გრძელვადიანი ხედვა ამ პრობლემების მოგვარების, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ პოლიტიკური ქულების დაწერა პოლიტიკური პარტიების მხრიდან ამ საკითხებზე არის ყოველად დაუშვებელი, იმიტომ რომ ასე ხდება ხოლმე, კონკრეტული პოლიტიკური პარტიები იძლევიან დაპირებებს და შემდეგ ხდებიან ამ დაპირებების მსხვერპლი და იძულებული ხდებიან, მაგრამ რაღაც ისეთი გააკეთონ, რასაც საქართველოს საბოლოო ჯამში ქვეყნისთვის მოაქვს ზარალი. Da, ბოლოს, რაც შეეხება ნატოს გაფართოებას, შემიძლია ვთქვა, რომ დაახლოებით ასეთი მდგომარეობა იყო ბალტიისპირეთის ქვეყნებთან მიმართებაში, როდესაც რუსეთი ასე ვთქვათ, იბრძოდა თავგამოდებით, რომ ეს ამბავი არ მომხდარიყო. დღეს მთელი ბალტიის ზღვის ქვეყნები არიან ნატოს წევრები და რუსეთს მათთან აქვს ასე ვთქვათ ნორმალური სამუშაო ურთიერთობები. Ანუ ეს შესაძლებელია.